მოგესალმებით ყველას, დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი და დღეს მე გასწავლით თუ როგორ მოვიმატოთ გამომწერები და ნუ ხო მოკლედ აგერ აი აქ შეგიძლიათ ესე უყუროთ უბრალოდ. არ მინდა კაცო ამხელა ხმაზე, მოიცა ჩაუწიო. ესე შეგიძლიათ უყუროთ და აი მაგალითად 60 წამში ეხლა 48 coins გაძლევს, ასე გამოიწევთ 60 წამში მე მგონი 200 რაღაცას 200 coins გაძლევთ. აქ თუ სწორად მახსოვს 60 წამში გაძლევთ რა ქვია 130 coins და უნდა დაალაიქოთ და გამოიწეროთ თან. ნუ ხო აგერ ყალბი არ არის, იმიტომ რომ მყავდა რა ქვია. ორი წამით ეხლავე გაჩვენებთ რამდენი გამომწერი მყავდა. კი და გეტყვით. მეც მაინტერესებს რამდენზე ვარ. აგერ კიდევ მომატებია სამი გამომწერი. კი აჩვენებს რომ 10-ს მოგიმატებ, მაგრამ 5-ს გიმატებს რა. თუმცა არა უშავს, მაინც შემენს ძალიან კარგი არის. ვიყავი 1237 გამომწერზე და ეხლა ვარ 1243-ზე. ნუ ხო, მოკლედ, ამ პროგრამის ლინკს ან სახელს დავტოვებ აღწერაში. მოკლედ, რო შეაგროვებთ 2600 coins, ან მეტს, აი აქ აირჩევთ ან ლაიქებს, ან ნახვებს, ან subscriber-ებს, ლაიქებს და ნახვის დრო წუთებს და ნახვებს და ნუ ხო. მოდი ნახვის დრო წუთებს დავწევ, რომ უფრო ცოტა coin-ი ღირდეს, მაგრამ არ მინდა. პირიქით ეს დავაყენოთ ჩვეულებრივზე და აჰა, მოკლედ. ჯერ უნდა დამთავრდეს აი ეს 10 გამომწერზე უნდა იმას ქნას რა და მერე შემეძლება რომ კიდევ ერთი გავუშვა. მოკლედ ეს რო დამთავრდება დაგიბრუნდებით რა და გაჩვენებთ. და ნუ ხო დამავიწყდა მეთქვა, აი აქ ესე უნდა ჩასვათ ლინკი ვიდეოსი, მერე add და ნუ ხო ესე, ეხლა მე ეს ვიდეო ჩავცვი და აჰა, მალე მომემატება ამ ვიდეოზე ლაიქები, ორი წამით მოდი გაჩვენებთ რამდენ ლაიქზე და ნახვაზე და რამე რომეა გამომწერები 1243, ხო 1243, აგერ ორი წამით. 63 ლაიქზე არის 420 ნახვაზე და აგერ რამდენ გამომწერზე ვარ. და ნუ ხო, ამ ვიდეოს ყურებიდან ერთი 20 წუთში, ნახევარ საათში ნახეთ ის ვიდეო, ეხლა რომ აი ეს ვიდეო და ნუ ხო, ნახავთ რომ ერთ 70 ლაიქზე იქნება მე მგონი და 440 ნახვაზე და შეიძლება 1250 გამომწერზე ვიყო. ნუ ხო იმედია მოგეწონათ, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, გააზიარეთ ვიდეო, Facebook-ზეც რო დაპოსტოთ ჩემი არხი ძალიან გამიხარდება, რომ გამოიწერონ, იმიტომ რომ გამომწერები ძალიან მინდა, ოღონდ ნამდვილი ფეიკი არა. აი ესე მოვიმატე ეხლა დატესტვისთვის და ნუ ხო, აი ეს გამომწერები დატესტვისთვის მოვიმატე და საკმაოდ კაი პროგრამა არის ჩემი აზრით, ესე შეგიძლია ძალიან ბევრ გამომწერზე ახვიდე და ლაიქზე და ნუ ხო ასე შემდეგ. ნუ ხო, მოკლედ დაალაიქეთ, გამოიწერეთ, ზარზღილვა კი ჩართეთ, ვიდეოებს ბოლომდე უყურეთ, გააზიარეთ, ეხლა კი ნახვამდის.